დღეს აქ, შერატონ მეტეხი პალასში, კონსტანტინე ერისთავის სახელობის ექსპერიმენტული და კლინიკური ქირურგიის ეროვნული ცენტრისა და მისი შვილობილი კლინიკების თანამშრომლები იკრიბებიან. ისინი ერთად სადღესასწაულო საღამოს ფარგლებში შეაჯამებენ გასულ წელს, გამოავლენენ ყველაზე წარმატებულ შედეგიან თანამშრომლებს და ჯეროვნად დააფასებენ თითოეულ იმ ადამიანს, ვინც წვლილი შეიტანა ქირურგიის ეროვნული ცენტრის მიღწეულ წარმატებაში. დღეს სადღესასწაულო წვეულება თეატრად იქცევა. კორპორატიული საღამო კი დაუვიწყარ სპექტაკლად, რომელიც კიდევ ერთხელ დაგარწმუნებთ, რომ ექიმობა შემოქმედებითი პროფესიაა, ექიმები კი მრავალმხრივ ნიჭიერი ადამიანები არიან. დღეს აქ იმდენი პროფესიონალი და მკურნალია შეკრებილი, რომ ჩემი აზრით ეს დარბაზი მსოფლიოში ყველაზე უსაფრთხო ადგილია. დაქარ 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 დღე და ღამე პაციენტზე ზრუნვაში. ვეღარ ვიცლი გამეზარდა ღულვაში. მოდი სანამ ეს ცვლა ჩემია. სტრეჩერებით ცარიელი ბევრია. დღე და ღამე შრომაში, 24/7-ზე პაციენტების სამსახურში და თვით საზეიმო წვეულებაზეც თეთრ ხალატში. ასეთია ქირურგიის ეროვნული ცენტრის თანამშრომლების სამუშაო და არა მხოლოდ სამუშაო რეჟიმი. გადარჩება! მოდით ჯერ გავსინჯავთ, დავიწყებ დახმარებას და თუ გადავარჩენთ, მერე გეტყვით რა და როგორ. ქირურგი გახმავართ კიდე გასინჯავთ. ვფიქრობ, ნაღვლის ბუშტის პრობლემაა. ალბათ ღვიძლით ჩათლეული. საოპერაციო იქნება. დიაგნოზი როგორც ვიცი ჯერ ზუსტდება, მაგრამ მკურნალობა დაწყებულია. იცით, პაციენტის მდგომარეობა მძიმეა, მაგრამ სტაბილურია. სამედიცინო დაწესებულება სადღესასწაულო დარბაზში, სამედიცინო პერსონალი სცენაზე, მენეჯმენტი და მოწვეული სტუმრები სახელდახელო პარტერში. მოკლედ, ნამდვილი თეატრი ექიმების მონაწილეობით. თეატრი, რომელიც საკიდის ნაცვლად კლინიკის რეცეპციით იწყება. მოდი ერთი ამ ანალიზებს გადახედე და ნახე რა ჭირს პაციენტს. მე არ ვიცი, გენაცვალე სხვა რამე მკითხე ლამაზო. ექიმო, ექიმო, ექიმო. რა ხდება? პაციენტს ნევა დაეცა. ნიშანდობლივია, რომ წარმოდგენილი მუსიკალური სპექტაკლის ჯერ დაიხოცნენ მერე იმკურნალეს სცენარისა და სიმღერების ავტორი, აგრეთვე დამდგმელი რეჟისორი, ქირურგიის ეროვნული ცენტრის კლინიკური დირექტორი ნიკოლოზ ჩადუნელი გახდათ. თავად სპექტაკლში, როგორც სამსახიობო, ისე სასიმღერო და საცეკვაო ნომრებშიც მხოლოდ კლინიკის თანამშრომლები მონაწილეობდნენ. ამის შემდეგ ალბათ გასაგებია, თუ რატომ ამბობენ, რომ არ არსებობს ამ ქვეყნად ექიმობაზე შემოქმედებითი პროფესია და რომ მედიცინა ხელოვნების ერთ-ერთი დარგია. პატარა წარმატება, დიდი სიხარული, ეს არის ჩვენი სამედიცინო ბედნიერება. ეს ექიმი რეცეპტს მიწერს, არ გაიგოს ვინმე ცუდად, მას კი უნდა კარგად ვიყო, ჩემთვის არის აბ და უბდა. მას უნდა რომ კარგად გავხდე, მას სიკეთე ჩემთვის უნდა. ჯერ დახოცილებისა და მერე ნამკურნალევების წარმოდგენით საღამო მხოლოდ გაიხსნა. გული მტივაო. ა, გული? ელექტროკარდიოგრამა გადაღებული გაქვს? რა? გულის ელექტროკარდიოგრამა. არა, არ ვიცი. მაჯა, მაჯა, ეს იჯება, აბა ნახეთ. ვაიმე, არა, მადგა, მადგა! უი საწყარი, აცხონა სუფარმა. მუსიკალური სპექტაკლი კვლავაც მუსიკალური ნომრებით გაგრძელდა და კვლავაც ექიმების მონაწილეობით. მართლაც და რა მშვენიერია ეს სამედიცინო სამყარო. კლინიკის დამფუძნებელი, მისი დირექტორი, სამსახურების ხელმძღვანელები. სცენა დღეს ყველა მათგანს ეთმობა, რათა ჯეროვნად წარმოაჩინონ და დააფასონ იმ თანამშრომელთა ღვაწლი, ვინც განსაკუთრებით ისახელა თავი გასულ წელს. ეს იყოს თქვენი მოტივაცია, ვინც არ დასახელდებით, რომ მომავალ წელს თქვენ გამოგარჩევით. ეხლა კი დავიწყოთ ჩვენი ნომინაციების გამოცხადება. დიდი მადლობა გროვისთვის, დაფასებისთვის და სტიმულია ჩვენთვის, რომ კიდევ უფრო და უფრო მეტი მოტივაციით გავაკეთოთ ჩვენი საქმე. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიყვარხართ და ძალიან გაფასებთ ყველას. უღრმესი მადლობა. დაჯილდოვებების გრძელ მარათონს ხანგამოშვებით მუსიკალური ნომრები ახალისებს. რაღა თქმა უნდა, კვლავაც ქირურგიის ეროვნული ცენტრის თანამშრომელთა შესრულებით. ორად ორი მეგობარი, ორი გოგო ვართ. დღე და ღამე ჩემს მყიდვებში ერთადა ვართ. გულმხიარულები და გულალალები, ბიუჯერთან კაცები ხალხთან ლაღები. ბიუჯერთან კაცები ხალხთან ლაღები. ძალიან დიდი მადლობა უღრმეს. მიხარია, რომ ამ ოჯახის წევრი ვარ და ძალიან დიდი მადლობა ამ ჯილდოსთვის. უცხოურ რიტმებს ეროვნული მოტივები ენაცვლება. ქირურგიის ეროვნული ცენტრის თანამშრომლების შესაძლებლობებსაც ბოლო არ ჩანს. ზეიმი სულ უფრო მეტ ძალას იკრებს, გარემოც სულ უფრო მეტად იმუხტება მხიარულებით. ეს კი იმას ნიშნავს, რომ დროა ნომინაციებს შორის ყველაზე ლამაზი ნომინაციაც იქნეს წარმოდგენილი. მის ქირურგიის ეროვნული ცენტრი. ყველაზე ლამაზ ეპიზოდს ტკბილი დაგვირგვინებაც ესაჭიროება, სადღესასწაულო ტორტიც შემობრძანებას არ აყოვნებს. ჭერდება გული, გაღინავს წამებს, ურთულესია. ერთმანეთს ვაჩუქებთ სიყვარულით. სიხარული, რომელიც ცხადია გამოწვეულია ჩვენი წარმატებებით, იმ მიღწევებით, რომელიც გვქონდა გასული წლის განმავლობაში და ამასთან ერთად იყო ის დიდი გრძნობა, რომელიც გვაერთიანებს. ეს არის ჩვენი საქმის სიყვარული და ჩვენი კოლეგიალობა, რომელიც ასევე სიყვარულით გვაქვს ერთმანეთთან გაზიარებული. საღამო იყო მხიარული, იუმორით და კარგი წამოდგენებით შევსებული, იყო მუსიკა, იყო ცეკვები, იყო სპექტაკლი და რაც მთავარია, ეს ყველაფერი იყო გაერთიანებული დიდი გრძნობით ქირურგიის ეროვნული ცენტრის ეგიდით და რა ვიცი, ვიხარია რომ ვართ ერთად. რა თქმა უნდა, ვისაც ვაჯილდოვებთ, გახარებულები არიან ჯილდოსთვის, შემდგომი მოტივაციის წყაროა ასევე მათთვის, ვინც არ დავაჯილდოვებთ. გამოვავლინეთ სხვადასხვა ნომინაციები, დაჯილდოვდნენ ფულადი პრიზებით, ასევე განსაკუთრებით გამორჩეული თანამშრომლები საზღვარგარეთ მოგზაურობით. დღევანდელი დღე ჩემთვის არ არის მხოლოდ კორპორატიული ღონისძიება, არამედ ეს არის ქირურგიის ეროვნული ცენტრის დიდი ოჯახის ზეიმი. ჩვენ ყოველდღიურად ისეთ სტრესულ გარემოში გვიწევს მუშაობა და ურთიერთობა, რომ ესეთი დღეები არის აუცილებელი იმისთვის, რომ რაღაც ეტაპზე წამიანად მაინც შევჩერდეთ, ერთმანეთი დავინახოთ სხვა თვალით და აღმოვაჩინოთ ის უხილავი კავშირები, რომელიც საბოლოოდ ჩვენს გუნდურობას ქმნის. შესრულდა ძალიან ბევრი თვითშემოქმედებით გაკეთებული სხვადასხვა ჰიტი, რომელიც მორგებულ იქნა ჩვენს რეალობაზე, ექიმების რეალობაზე. ძალიან კარგი ღონისძიება გამოვიდა, დაჯილდოვდნენ საუკეთესო წარმომადგენლები, ექიმების კუთხით, სანიტრები, ღვაწლმოსილი ადამიანები და რა ვიცი, ყველანი ვართ კმაყოფილნი, ბედნიერები, უფრო დიდი ენთუზიაზმით შევუდგებით შემდეგი წლის მუშაობას. გამოვარჩიეთ საუკეთესო დამლაგებელი, ექთნის დამხმარე, ექთნები, უმცროსი ექიმები, უფროსი ექთნები, ასევე დეპარტამენტის ხელმძღვანელები და ის ნომინაციები, რაც დათვლადია საუკეთესო შედეგების მქონე დეპარტამენტები, ექიმები და ასე შემდეგ. ჩემთვის დიდი პატივი იყო დღევანდელი დღის საღამოზე ერთ-ერთი წამყვანის ამპლუაში ყოფნა და წარმოდგენა და მე სიამოვნებდა კიდეც, სიმართლე გითხრათ, როდესაც ვაჯილდოებდი იმ ადამიანებს, რომლებიც გმირობას ჩუმად შადიან. და საბოლოოდ დასკვნის სახით მინდა გითხრათ ისიც, რომ და ყველასთვის გამოცდილი ფრაზები, რომ მედიცინა ნამდვილად არ არის მხოლოდ მეცნიერება, არამედ მედიცინა ეს არის სიყვარულის და ერთგულების ხელოვნება. მადლობა. უამრავი ნომინაცია, უამრავი გამარჯვებული, უზარმაზარი დადებითი მუხტი, სწორედ ისეთი, რომ გვაფიქრებინებს, მთელი სამყარო ჩვენ ვართ, ჩვენ ვართ დედამიწა. ჩვენ შევთხოვთ უფალს, ჩვენ შევთხოვთ მზეს, უსვო ყველ ღამეს..